ესე იგი, ეხლავე ვისწავლოთ ბარე, მერე რო ავხსნი უკვე ადვილი იქნება უყურე, ამ კრძალავებში არის 1.50. ეს გეუბნება მითითებულით და ნაკლებითო. გაიგე, ეფერ? ბევრს ეგ არ ესმის. ანუ კაცრი ნიშანია, ამის უკანა დგას კამერა. იმოძრავე მითითებულით და ნაკლებითო. ხო, არ უნდა აღემატებოდეს 50-ს. არა, 51 12 დაგაფიქსირებს, ეგრევე სახლში მოგივა ჯარიმა სანამ მანქანას გააჩერებ. მერე ვისწავლით მეორე ლურჯ ფერში 50-ს მიმთითებელ ნიშნებში. ეს გეუბნება, აქაც ისა გაქვს კამერა. ეს გეუბნება 50-ით და მეტითო, ანუ მითითებულით და მეტითო. მითითებული ნიშნავს იმას, რაც არ გაქვს აქ. შეიძლება აქ გეხატოს მაგალითად 70. გამიგე? მაშინ გამოდის, რომ 70-ით და მეტით იმოძრავეო, 75-ით ვერ იმოძრავებ. 70-ით და მეტითო. ანუ ამ შემთხვევაში 50 გვაქვს ყველგან მაშინ და ეს 50-ები დაიმახსოვრე. მითითებული და ნაკლებით, მითითებული და მეტით და მესამე შეგხვდება, ჩემო კარგო, ეხლა ვისწავლით, ესეც 50-ია. ამას ვეძახი მე მდარზე ვენოქს, ბუკეტები რომ მიაქვს და ეს მდარე მაინც არ ცოცხლდება, ისე ეს ნიშანი არაფერს არ წარმოადგენს. თუ გინდა 20-ით იმოძრავეო, თუ გინდა 90-ითო. ამას ქვია რეკომენდებული სიჩქარე კანონის ენით და მე გზევე გიდგამს, რომ აქო რეკომენდებული ამდენ მოძრაობაო, მაგრამ ყველას დაძეპირებული აქვს თავის სოფლის მისახვევი, მოსახვევი და ყველა თავის შკვაზე დადის. ოღონდ ლურჯი ფერია და 20-დან 90-მდე აღარ უნდა აცილო. ესენი მკაცრებია, ეს ლაითია, არ არის მკაცრი..